მოგესალმებით, მეგობრებო. ეს არის უკვე მეორე ნაწილი. ყველას ძალიან დიდ მადლობას ვუხდი წინა ვიდეოში გამოხმაურებისთვის. ახლა კი დავიწყოთ ჩვენი ვიდეოს მეორე ნაწილი. როგორ გავაკეთოთ ფილმების ვებსაიტი? ხსნით ვებ ბრაუზერს, შედივართ ისე ჩვენი ვებსაიტის admin პანელში და ეს არის ჩვენი admin პანელი. ფიშავთ აქ ყველაფერს ხواس. აქ ვაწვევით უკვე appearance და უწვევით add new. Add new-ში ჩვენ დავწერთოთ ჩვენ მიერ გადმოწერილი როგორ ვთქვა, template. Template-ის links, გადმოსაწერ links დავტოვებ აღწერაში. Template-ის ლინკი, ეს არის ჩვენი template-ი, Duplay. ამას ვიყენებ ჩვენ ფილმების ვებსაიტზე. ჩავსვათ აქ Duplay-ს, choose file. და ეს არის ჩვენი Duplay. დაულოდებით და ვაწვევით install now-ს. Install now-თი ჩვენ ძრავაზე ვაკენებთ Duplay-ის ვებსაიტის themes. ანუ Duplay-ის სტილზე გადაიწყობა ჩვენი ვებსაიტი. Duplay არის ფილმების ვებსაიტის ტემპლეტი და საკმაოდ გამოსადეგია. დაულოდებით ცოტა ხანი, ატვირთოს უნდა ცოტა დრო. მანამდე არ მოგაწყენთ, დავაპაუზებ ვიდეოს და დაგიბრუნდებით ისევ. დავბრუნდი მეგობრებო, ესე იგი, ატვირთე Duplay. აქ უკვე შემდეგ ვაწვევით. Activate. როგორც ხედავთ მეგობრებო, Duplay გააქტიურდა. ესეც ასე, Activate-ია. ახლა უკვე უნდა დავაედიტოთ. შევდივართ ისე appearance-ში და ვეძებთ Duplay options. ესეც Duplay option. შემდეგ costumes და ესე იგი, აქ იყო თავიდან თეთრი, მაგრამ მე ვარჩი შავი ჯობია ზოგადად. ჩამოდივართ აქ background colors. უკვე თქვენაც გინდათ აი მაგათ ვარდისფერი. ან ნებისმიერი ფერი, მაგრამ ამ შემთხვევაში შავი უხდება შავს. აქ უკვე ყველაფერი რაც არის აი აქ ზედმეტი, თქვათ აი TV show episodes ან რამე ეგეთები. აი თქვათ აი ესე. TV show episodes-ები და ესენი გადავგვაქვს და მარტო ტოვებთ slides, movies და TV show. შემდეგ გადავდივართ home page module-ის და ვაწვევით movies და აქ ვაწვევით და აქ ვაწერთ ფილმებს. შემდეგ TV show-ს და ვაწვევით, ნუ ვაწვევით კი არა, ვაწერთ სერიალს. ვასევებთ ამ ყველაფერს. გადავდივართ ვებსაიტზე, ვარესტარტებთ. და ვებსაიტი არის აი ასეთი. ნუ აქ უფრო კიდევ ნაცისფერი ყოფილა. ნუ ეს არა, ამ დაახლოებით მეყოლა. ფილმები, სერიალები. ახლა ნახოთ, როგორ უნდა დავამატოთ ფილმების საიტს. პირველ რიგში, მედიაში ვტვირთობ ჩვენი ფილმის ან სერიალის thumbnail-ს, ანუ რითიც დაიდება საიტზე. მე მაქვს რამოდენიმე thumbnail-ი გამოწერილი. მოდით ვთქვათ, ახლა ჩვენ დევთ რა ვიცი, აი ამას. ერთხელ ტოპიოში. ნუ ესე ქვია ანიმეს. გავხსნით, ეს არის ჩვენი thumbnail-ი, რაც დაიდება ანიმეს. ან ფილმს. მოპირებთ აქ file URLs. გამოდივართ. აქ უკვე ვაწვევით movies. ხო, თუ კი სერიალის ნამატება გვინდა TV show, მაგრამ ნუ movies. ვაწვევით add new. აქ უკვე წერთ სახელს. ერთ ხელ. იო, შე. გამოს ეს არის უკვე generate date და სხვა მსგავსი რაღაცები, რაც ამ შემთხვევაში არ გვჭირდება. პოსტერში აქ უკვე ვსვავთ იმ პოსტერის URL-ს, რომელიც ჩვენ გამოვიყენეთ. შემდეგ უკვე main backdrop-ში ვსვავთ კიდევ URL-ს, რომელსაც ჩვენ გავაკეთებთ. ეს არის უკვე ფილმის უკანაც დაემატება background-ზე. აქ თუ კი ტრეილერი გვაქვს, ტრეილერის ლინკ ჩავსვავთ. მოდით, ანუ ძალიან მარტივია, ჩვეულებრივად YouTube-ზე შევალთ. ლინკს დავაკოპირებთ. Ну, ახარ გინდა რა. შევალთ, ლინკს დავაკოპირებთ და აქ ჩავსვავთ. რეიტინგი იმობიზე შევალთ. ჩავწერთ ჩვენი ანიმეს სახელს და ნახავთ რეიტინგს. თქვა, ახლა დავწეროთ
11.1 და ხმა აქ მიცემული 1111 ადამიანს. ქვეყანა იაპონია. აქ უკვე ჩავწერეთ ნუ იაპონია. შემდეგ ქვემოთ ჩამოდივართ. აქვთ ორიგინალ ტაიტლს, ანუ ინგლისურად რაც ქვია. ანუ სადა ურც არის, ანუ რა ენაზეც გინდათ, ნამდვილი სახელი. შემდეგ ტაგლაინი, ანიმე, ფილმი, ერთხელტოგიაში, ანუ დაახლოებით რაც არის დაახლოებული თქვენ ფილმთან ან ანიმესთან, გამოჩვების თარიღი, ისე რა თქმა უნდა რეიტინგი. ჩამოვალ ქვემოთ, რამდენი ხანი არის დაახლოებით, ანუ ფილმი რამდენი ხნიანია. Ну, ეს დიდი და არაფერი საჭირო არა და არც დირექტორი არაფერი საჭირო არა. აუ, ნახეთ აქ რა არის. ეს არის სერია 1, ანუ თქვა თუკი ფილმს დებ. აუწეთ ფილმს. ფილმს დავწერთ. Ну, და მეორეს საჭიროება აღარ იქნება. ხო, მარტო ერთი იქნება და ფილმი წა. მაგრამ თუკი მდებ თუკი სერიალს. აქ უკვე სხვანაირად. აქ უკვე ეს ad new role ნიშნავს ეპიზოდების დამატებას. და ახალ გიხსნით როგორ ხდება. სერია პირველი, აქ გვაქვს კიდევ შემდეგ უკვე რა ესეთი ტაიპი. URL embed, URL MP4 და shortcode or HTML. ახლა განახებთ URL embed როგორ მოხდება. შევდივართ my video-ზე. Ну. ერთი წამით ინტერნეტი გაიჩა. შევდივართ my video-ზე. My video წერტილი. Ну, შემდეგ წერთ. Naruto ეპიზოდი პირველი. აუ შევთ. Ну, вот. აქ შემდეგ გვაწვევით გაზიარებას და embed codes. აი ამას ვაკოპირებთ. თუკი ჩვენ გვაქვს short or html არჩეული, იქ ვსვავთ პირდაპირ აი ამ კოდს. მაგრამ თუკი ჩვენ გვაქვს url embed-ი, მაშინ ვაკეთებთ შემდეგ რაღაცას. ახლა განახებთ. ხსნით რამე ანუ რამე text documents უცებ. იქ ვაგდებთ აი ამ URL embed-ს. ძალიან ბევრი ჩავალდე. აი ესე. შემდეგ აი აქ ალბათ ხედავს CSS-ს, მოდით გავდივებ. Text-ს დავდებ თვითონ. 28. აი ესე. და მოდი აი text-ს. აი აქ ხედავთ იმედია CSS-ს. აი ამ CSS-დან აი საერთოდ ამას ეს CSS ნიშნავს source. აი ამ ორი წერტილიდან შემდეგ ორ წერტილამდე აკოპირებ ყველაფერს. აი ესე. აი ესე. ვაკოპირებთ ამას. დავსვავთ URL embed-ში. და შემდეგ აი ესეთი იქნება. ახლა უკვე შემდეგ გვაწვევით. აქ update-ს მომწერთ public. ესეც ასე. ახლა გადავხედავთ ესე ვეიპოსტით და ნახავთ როგორი გამოვიდა. ესე იგი, ეს არის სერია 1. 9, 8, ანუ ეს 10 წამიანი დილეი აქვს პლეიერს. ზოგადად ყველა პლეიერსზე, ყველა ფერზე ესე იზავს. და აი ესეც ასე. ჩვენი პლეიერი ჩაიტვირთა. ახლა ნახოთ პირდაპირ source code-ით, source html-ით. დაუნლოდოთ. და ჩაიტვირთება ესეც. ესეც ასე, ესეც ჩაიტვირთა. შემდეგ გადავდივართ duplay-ზე, თუკი გაინტერესებთ და ესეთი იქნება menu. ერთხელ ტოკიაში. თუკი გინდათ duplay-ის მოშარება, აი აქ duplay რაწერია. გადავდივართ ისევ WordPress-ში. გადავდივართ ისევ duplay option-ში. customize ჩამოვალთ ქვემოთ და ესეც აგებ. ლოგო არ არის არჩეული.
აქ უკვე ჩავსვავთ ჩვენთვის რაც გვინდა იმას, ის ლოგო უნდა შევქმნათ და საიტის ლოგო იქნება. და აი ვთქვათ, მე ანიმე საიტის ლოგო ჩავსვავ და ვაწვდით select. და ანუ აქ file icon-შიც ლოგოს ლოგო უნდა ჩავსვათ. ესეც ასე. ხო, ნუ აი ეს ასე იქნება. და აი აქაც ახალ დარეგისტრირებულები, ვინც არ შეცვლიან ინგლისს, აი ესეთი ისეთებად. და ვსევით ამ ყველაფერს. და გადავალთ look team-ზე. და ვნახოთ. ეს ასე ნუ ის შეიცვალა. აქაც ხედავთ რომ აქაც არის ეს thumbnail-ი, აქაც ესე. და ესეც ასე. ჩვენი ვებსაიტი მზად არის. იმედია მოგეწონათ ვიდეო. გამოიწერთ აუცილებლად ჩემი არხი და არ დაგავიწყდეთ, დაწერთ კომენტარებში რა გადავიღო შემდეგ.